ესეც დღევანდელი ჩემი საუზმე. დღეს დავამატე ესეთი სეთისხილი და წიწიბურა აღარ მაქვს დღეს, ასე რომ აი ესე გემრიელად მივირთმევ. ყველას მოგესალმებით, ძვირფასებო. მე უცებ ვიხატები ახლა ჩემს კოსმეტიკის მაგიდასთან. უბრალოდ კრემს ვისვამ და მოკლედ გასასვლელი ვარ. მოკლედ ვერ ვიპოვე, რომელი კრემიც მინდოდა და ამას დავესვევ. ჯერ კიდევ არის დარჩენილი ეს კრემიც უკვე მითავდება. მოკლედ მივდივართ მარიტას პირადობის ასაღებად, რომელიც აუცილებელი არის უკვე 14 წლის ასაკში რომ იღებენ ხოლმე და დიდი ხანია უკვე გვინდოდა და ახლა დადგა ეს დღეც. თან აუცილებლად ჭირდება ფოტოსურათი სკოლიდან მომთხოვეს ორივეს ნატალისაც და მარიტასაც და მაგ სურათებსაც გადავიღებ. იმედია რომ მარტო სურათების გადაღებაც შეიძლება. იუსტიციის სახლში თუ არა და მე სადმე გადავუღებ სხვაგან. იმიტომ რომ ეს სურათები უნდა მივიტანო სკოლაში. თვალის ექიმმა მითხრა რომ ყველაზე ჰიგიენური არისო ხელებით მაკიაჟის გაკეთებაო, გირჩევო ხელებით თითებით დაიტანო ხოლმეო, ვიდრე ფუნჯებით და სპონჟებით და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ხელებს ხშირად ვიბანთ და პროდუქტიც უფრო არ იხარჯებაო. ხო და მოკლედ ესეთი ლაიფჰაკი მასწავლა. პროდუქტი უფრო ეკონომიურად იხარჯებაო, როცა ხელებით ისმევო თითებითო, ვიდრე ფუნჯებითო. ხო და მე ესე ვუსმენდი ხო მართლა. ვითომ არ ვიცოდი. მარიტამ რაც დაიწყო ჩახატვა, ვერაფერს ვეღარ ვპოულობ ხოლმე. აირია ყველაფერი, სად რა მიდევს, აღარ ვიცი. ფუნჯები გარეცხილი მაქვს, გავრეცხე, მაგრამ ესე შენახული მაქვს. იმიტომ რომ არ ვიყენებ ჯერ და არ მინდა რომ ტყუილად დაიმტვეროს. ამიტომ ესე შენახული მქონდა და ახლა მარიტამ გადმოიღო, დაჭირდა. რამოდენიმე ფუნჯი მჭირდება ხოლმე სულ და ეგენი მიდევს აქვე ახლოს ჩემს კოსმეტიკის მაგიდაზე, ხოლო დანარჩენები შევინახე რომ ტყუილად არ დაიმტვეროს. თვალებს არ ვეხები ჯერ კიდევ, უბრალოდ ესე ზედაპირულად ძალიან ლაითად ვიხატები. ეხლა ჩავცმევ. დარჩა უპასპორტოდ, ბავშვი. წავედით, ხო? წავედით. ავიღოთ მარიტას პასპორტი. და წავედით მარიტას პირადობის ასაღებად. გოგო უკვე. სად ნახე გოგო? მომაწყვიტავს ახლა. ანუ პირდაპირ ჩვენთან იზრდებოდა ამდენი. ნეტალი სადღაც ალუბლები იპოვა. მე დავინახე. ამჟავია. ძალიან ბევრი ხალხია და ძალიან დიდი ხანია ტიგრის. ტიგრი. ერთიც დარჩა და ჩვენი აიღება. მოკლედ კარფურში შემოვედით თან. აი ყავები აქა.
მოკლედ დავბრუნდით მეგობრებო, სახლში ვართ უკვე, შევუკვეთეთ მარიდას პირადობა, გავადგინე რომ პირადობა ყოფილა. ხან პასპორტს ვიძახი და ხან პირადობას. და 10 დღეში მზად იქნება. ჩვენ რა თქმა უნდა რაღაცები ვიყიდეთ. ბალი ისევ ორნაირი ბალი. თეთრი და აი ესე აავსო მარიტამ პარკი როგორც ყოველთვის ყავები. მოკლედ აი ესეთი ყველანაირი ყავები ვიყიდეთ, ყველანაირი ყავაც მითავდება უკვე და ვიყიდეთ აი ესეთი კარტინორი, სხვადასხვა აქცია იყო და ეს ვიყიდეთ, ვერ გამოდის ჩაი ვიყიდეთ. ესეც აქციაში იყო და ამიტომ ბარემ 2 ცალი ავიღეთ, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ჩაის მეტად ესეთი ჩაი მიყვარს მე. შენც? კი, მეც თქო. ხო, მე და მარიტა დავეძებთ ხოლმე აი ამ ვერ გამოდის ჩაიებს და ეს რაღაც ძალიან მიყვარს. ნატალი და მამა მარიცი, მაგრამ მე ცოტა მეტი აგეღო. ვიცი, გიყვარს. ნატალი ხო, აი ესენი უყვარს ძალიან, ბავშვობიდან სოკოები. და დანარჩენი ეს ყავები და რაღაც კევებია მე მგონი. დღეს აივანზე არ გავსულვარ, მაგრამ ეხა მზე არის. ამ დროს მზე ადგას ხოლმე. აქ კარგი არის ხოლმე დილაობით და საღამოს უკვე მზის ჩასვლა როცა არის. ძალიან სასიამოვნო აქ ჩდომა, ამიტომ ჯერ ცოტა ხანი ცხელა ძალიან. ესეთი ამბები უკვე ნელ-ნელა სიცხის დადგომასთან ერთად იმატა მწერებმა და ჩვენ ბადეები არ გვაქვს. ხო და მაგაზეც უკვე ჩავფიქრდით. სავარაუდოდ ბადეების გაკეთება არ აღწდება, იმიტომ რომ კოღოები, ბუზები და რაღაცეები არ შემოფრინდნენ და ასევე კონდიციონერიც არ გვაქვს. არ დავაყენეთ თავის დროზე და ეხლა უკვე ეგ პრობლემაც მალე დადგება ჩვენ სახლში, იმიტომ რომ ამბობენ რომ ძალიან დაცხება. ნუ ისედაც როდის არ ცხება ხოლმე ივლისში და აგვისტოში, მაგრამ ეხლა ვკითხულობდი რომ ევროპაში საშინელი ცხები ყოფილა და ძალიან მეშინია რომ ჩვენთანაც არ წამოვიდეს და მოკლედ კონდიციონერზეც უნდა ვიფიქროთ. იმედია რომ ვიყიდით. ეს ჩემი სათვალე გამოვცადე. შვენივრად მეკეთა და მზისგანაც დაცული ვიყავი და კარგადაც ხედავდი ყველაფერს. ეხლა გავრეცხავ ბალს და ჩავაციებ მაცივარში ცოტა ხანი. დღეს ადილად ვამზადებ ქათმის მწვადს, ესე დავადასტურნე, პაპრიკით, მარილით, კიზბილით და ხახვით. და აი ნანატრი წუთები ყავის დროც მოვიდა, გავსინჯოთ ახალი ყავა, რომელიც ვიყიდე. ეს ყავა არ მიყიდია არასდროს. იაკობსის ნალექიანს გულისხმობ, თორე უნალექოს უყიდულობ და მომწონს ძალიან. მაგრამ ეს ყავა თავიდანვე სუნზე არ მომეწონა. რაღაცნაირი ის გემრიელი ყავის სუნი, რაც აქვს ხოლმე ნალექიან ყავას, არ ქონდა და რაღაცნაირი მუქი ფერის იყო და ანუ სქლად დაფქული, შეიძლება ითქვას. მე მომწონს ხოლმე ცოტა ღია ფერის ყავები რომ არის ხოლმე და ძალიან კარგად რომ არის დაფქული, აი ფქვილივით. სანამ ყავა დუღდება, პარალელურად მზადდება ჩვენი მწვადი. ჯერ კიდევ სჭირდება დრო, რომ კარგად ამოშრეს წყალი და ამიტომ მე ამ დროს გამოვიყენებ ყავის დასალევად, არც თუ ისე გემრიელად გამოიყურება ჩემი ყავა სამწუხაროდ. მაგრამ არაქისის არაქი და შოკოლადი სიტუაციას უშველის იმედი მაქვს, იმიტომ რომ ამ ყავის იმედად ვერ ვიქნები ნამდვილად. მოკლედ მოვიდუღე ყავა, მაგრამ არ მომწონს ეს ყავა. რაღაცნაირი
ზაღე გემოვაკ. ეთყობა ვადაგასულია თუ რა არის, არ ვიცი. თუ რაღაც არასწორად გავაკეთე. საერთოდ არ მომწონს. კაფეც კი არა აქვს. მე უნდა ვიყიდო ახალ დაგული ყავა. მაგრამ საღამოს პრაგულკაზე გამოვეში. მეგობრებო, აი ესე შებინდებისას გადავწყვიტეთ, რომ გამვისევნოთ. მოვჭი ჩემს საქმეებს, შევწვი წვადი ქათმის. მაგრამ დამოვიწყო მეჩვენებინა. იგაჩვენეთ როგორ წვავ, მაგრამ დამოვიწყო მეჩვენებინა რეზულტატი. ამჯერად ნატალიკო გამომყვა. ესე ნატალის თმებს გადავუღოთ. ეს ხო შედიდა ეს თმებს რო გადავუღო, ხო შეიძლება შენ თმებს. მიშვებ. რა ვიცი რა. Я подумаю. აი მოიფიქრე. ნატალი არ ჩდება ჯერ ჩემ ვიდეოებში. გაიზარდა. მაგრამ როცა მოუნდება მე გამოვაჩენ. ლაშა უკვე იქ არის ვარჯიშობს და ჩვენც ახლა შევუერთდებით. ესე როგორ მოხდა რომ წამოხვედი? და მე ამ დღეში ვეცეს დამწერე ტელეფონი და მოვშეკითხე და ხო, ან მასწავლე. ესე ავიყოლიე ბავშვიც.